კომუნალური გადასახადების გადახდის ახალ წესს საპროტესტებენ ქრისტიან დემოკრატები. საკრებულოს ოპოზიციონერმა წევრებმა მხარდამჭერებთან ერთად პარლამენტის წინ აქცია ბრიფინგი გამართეს, სადაც ხელისუფლებას ელექტროენერგიისა და ბუნებრივი გაზის შესახებ კანონში შეტანილი ცვლილების გაუქმება კიდევ ერთხელ სთხოვეს. ქრისტიან დემოკრატებმა სემეკის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი რამდენიმე თვის წინ შეიტანეს, თუმცა სარჩელის განხილვა ჯერ არ დაწყებულა. კომუნალური გადასახადების ახალი წესით გადახდა კი უკვე დღეიდან ამოქმედდება. იმ შემთხვევაში, თუ დედაქალაქის მოსახლეობა ქვითარში მითითებულ ვადაში წყლის ან დასუფთავების მომსახურების გადასახადს არ გადაიხდეს, მას თელასი ელექტროენერგიის მიწოდებასაც შეუწყვეტს. ოპოზიციის წარმომადგენლების კრიტიკას დღესვე უპასუხა საკრებულოს უმრავლესობის წევრმა. ჩვენი თანამოქალაქეების წინაშე ამ ხელისუფლებამ ჩაიდინა კიდევ ერთი ძალიან მძიმე დანაშაული. ეს არ არის რაღაც პოლიტიკური რიტორიკა, ეს არის ის რეალობა, რომელიც უკვე დღეიდან დააწყვეტა ჩვენს თანამოქალაქეებს. მხედველობაში გვაქვს ყველა გადასახადის ერთ ქვითარში მოქცევა. ჩვენ ქრისტიან დემოკრატები ვითხოვთ ხელისუფლებამ უკან წაიღოს თავისი ეს კაბალური და ძალიან მძიმე სადამსჯელო გადაწყვეტილება და პირველ რიგში ამოღებული იქნას ამერთიანი ქვითრიდან წყლის გადასახადი. გაზრდილია ყველაფერს ტარიფები, თქვენ კარგად გახსოვთ, ორი თვის წინ გადაწყვეტილება მიიღო თბილისის აკრებულმ და ორლარ ნახევრამდე გაიზარდა დასუსტავების მოსაკრებელი. ეს ნიშნავს იმას, რომ ახლობით 10 ლარი და მეტი უნდა გადაიხადოს საშუალო სტატისტიკურმა ოჯახმა. ეს არის მძიმე ტვირთი და სწორედ ამიტომ რეალურად იმდენად რამდენიც იგივე გადაიხადოს დასუსტავების მოსაკრებელს, არის საფრთხე იმისა, რომ მას შაუჯენ ბუნებრივია აი ამ ცვლილებით გათვალისწინებული, ესე იგი პუნქტის მიხედვით, ელექტროენერგია. ეს ნიშნავს იმას, რომ სინათლის კალგაწოდებული თბილისი დაუბრუნდება სიბნელის ხანას, რამდენადაც მოსახლეობის დაახლოებით 80%-ზე მეტი ვერ გადაიხადოს აღნიშნულ გადასახადს. ჩვენ გვეცადეთ, რომ ეს გადაწყვეტილება ყოფილიყო რაც შეიძლება ნაკლებად კიუნეული, იმიტომ რომ სხვა ქალაქებში თუ გადავხედავთ ანალოგიური სერვისები დასუფთავების წყლის თუ სხვა სერვისები არის რამოდენიმეჯერ უფრო მეტი და ეს იყო იძულებითი გადაწყვეტილება.